მინდა მშვიდობისა ჩემ კარგებო, მოგესალმებით, როგორ ხართ? მშვიდობიანი დილა. 11 საათია ეხლა და ეხლა მე დავლიო კავა. როდეღაც წასული იყავი და კი მაქვს კავა ამაში არის, მაგრამ ახალი ვიყიდე და გამოვფხიზლდი, მაინც ვერ გამოვფხიზლდი. ღამე არ ძიმელია თითქმის ისეთი სიცხე იყო, რომ ისეთი, რომ რა ვიცი, ვითომ მანამდე მეძიმებოდა და მერე ვეღარ დავიძიმე. წვალდი. მერე შუქი გაქრა, იმ შუქის გაქრობაზე ეგრევე გამეღვიძა. ან ძილშიც იმ წუთას ნაღე და ზუსტად სიზმარშიც შუქი გაქრა და რა იყო ჩემი გაუმჯობესება, არ ვიცი. სანათელი ხო მაქვს მაგისთვის სპეციალურად ნაყიდი. თან სატენზე მაქვს აი ტელეფონი და იმაში რაღაც ვიცი. ძალიან ბევრი არის რა ესქანა ახლა ჩავყარ. გადავიტან ამაში. დედა კატების ხელში ვერ გავაღებ ფანჯარა. ჩემი ნამცხვარი გამოვიდა ხალხო ტორტი. ტორტი ნამცხვარი ქვია იმას ერთად. გამოვიდა არაჩვეულებრივი სუპერი. წყალი. ასე. თან იმისთვის ჩავრთე, რომ გუშინ უნდა მის მექნა ჩემეწერა, მაგრამ რა ვიცი, ეს მოგჯება ჩავწერ ნახევარ და მერე მრჩება ავტვირთავ და მადლობელი ვარ იმ ადამიანებისთვის, ვინც მირიცხავთ. ერთი ადამიანი მე რამდენჯერ მირიცხავს უკვე. ყველას დიდი მადლობა. იმ ადამიანებს, რომლებიც მირიცხავთ. მარტო ერთი არ არის, მაგრამ ერთი არის, რომ უკვე მე რამდენჯერ ჩამირიცხა. ასე რომ ღმერთმა დაგლოცოთ, რა ვიცი, რაც მე ვერ დაგლოცეთ, უფალმა დაგლოცოთ, ბევრი მოგცეთ. აი ისეთი სიკეთით დაგიბრუნდეთ, რომ რა ვიცი, წარმომიდგენელია თითოეულ მათგანს. ყველას უღრმესი, უძვირფასესი მადლობა ჩემო კარგებო, ვინც მირიცხავთ. ყველას დიდი მადლობა იმისთვის. იმ თანხისთვის, რომელსაც მირიცხავთ. აი რაც მე ვერ დაგლოცოთ, ღმერთმა დაგლოცოთ. იმდენი მოგცეთ, რომ რა ვიცი. ყველა კეთილ ადამიანს ღმერთი არასოდეს არ მიატოვებს და სიკეთით აუცილებლად რაღაცა სახით დაგიბრუნებთ. აი უძვირფასესი, უღრმესი მადლობა თითოეულ მათგანს. ის არ ვიცი ხალხო, წერის, რომ ზოგჯერ ვიდეო შეიძლება ვერ დავდო და ხო შეიძლება იმაზე დავწერო. ეგ არ ვიცი, რომ ისე გამომაქვეყნო ნაწერი, თუნდაც აი მადლობის სახით. ხო და მაგას მე სხვას იმას ვშვები ხოლმე, ხან ჩემ შვილსაც ვეუბნები. ვერ დავიმახსოვრე. კავა მომიდუღდა და ასე ამოდუღებული არ მიყვარს, ნალექი რო აქვს თავზე, იგი მიყვარს. ზოგჯერ შეიძლება არ ჩავწერო ვიდეო, მაგრამ მაგ სახით გადავექთი მადლობას და უღრმესი უძვირფასესი მადლობა. ხალი დაფქრული ყავა ვიყიდი აგერ ყველას. აქ არ არის ბანკომატი და იმისთვის მიწევს წასვლა ხოლმე, იმიტომ რომ ბარათზე გაჩერება რაც არ უნდა იყოს, მცირედსაც არ ვიტოვებ და რა იყო მაშინ არ ვიცი რა ხდებოდა, ორჯერ გავაკეთე ბარათი. სულ მიქონდა რაღაცას. არ ვიტოვებდა ზედ. მინახევრებდა თლად და მეშინია რა ვიცი კიდე მსგავსი რამე არ მოხდეს. თორე ვიცი ადამიანები ბარათზე იმას შვებიან, რომ ბარათით იხდიან, ბარათით ყიდულობენ, ბარათზე აქვენ პული და არ ხსნიან ასე ყველაზე, მაგრამ მე მიწევს იძულებული ვარ. ზედა აქვთ სულ თანხა. ყველა ამაში არ ჩავ, ამაში ხო ჩავდგებინე, აი. კი მე დიდი ისა ყავის ის ბანკაა ეს სინამდვილეში. კარგად ჩადის და მე კიდევ ვკებნი ამ დაფქულ ყავას. ხო მქონდა ახლა შიგ და ახალი დავამატე, მაგრამ პარკში დამრჩება კიდე. კაი, ხაც მექნება. რა ვიცი, ჩემთან ყავა ისე გადის, რომ რა ვიცი. ყავას მაგარი გასავალი აქვს. ყველგან. ვსიო, მაშინ არ ჩავამეტებ. ეს იყოს აქ. ვინმე გავს ნეტა რა ის არ ერთ წუთს. არ ვიცი. ვიღაცას კითხულობდნენ. ეს ნომერი ადრე რო ვიყიდე, სულ ვიღაცას ეძებდნენ და კაი ხანია უცხო ნომერს არ დაურეკი. ახლა ვიღაცას კითხულობ. თან იწერებაო, საუბარია. ჩაწერია დაგიკარგოთ. წვიმა იყო გამოცხადებული გუშინ, ვერ იქნა ვერ გაწვიმდა, მე მგონი დღეს გაწვიმდება. ფანჯრებით დასაწმინდი მაქვს. წინა დღეს რო გაწვიმდა იყო ტალახიანი წვიმა ეპყობა. ამი ეს ვიყიდე, ძალიან მჭირდებოდა. ამას კაი გაფრთხილება უნდა, წინაზე არ გავუფრთხილდი, ჩემი ბრალია თუ რა. ეს იმიტომ მაწყობს ეს კაბელიანი, რომ უკაბელო რო ვიყიდე და გამომიწერე მაშინ თემოზე. არ ივარგა, ნერვები დამაწყვიტა. ერთი დღე იმუშავა და ვსიო ჯერ დაკავშირებაც ჭირდა და აქ კიდე ეგეთები ძვირია, მაგრამ არ მინდა. იმიტომ არ მინდა, რომ ეგენი არის ნერვები მომშლელი, მირჩევნია კაბელიანი. მეორენაირ ვწოდებდი, მაგრამ ამას აქვს გრბილი რეზინის ისინი და მეორე არის ცოტა კაბელის ისა აქვს უფრო კარი ასეთი ჩვილი რა აქვს, მაგრამ ესენი აქვს რაღაცა მობრეცილი და ყურს ტკენს ის და ძალიან მჭირდებოდა. ადამიანი როცა რამეს უყურებ, ანუ უსმენ, ხან არის იმ ხელაზეა ჩართული, რომ მე არ მესმის არაფერი და ახლა მე ტელევიზორს რო არ უყურებ, როცა დრო მაქვს, აი ამას გამოვიყენებ მაშინ. ან საღამოს განსაკუთრებით. იქაც გავსინჯი, ისე არ წამომიღია ხმა ისმოდა თუ არა. გავხსენი. გაუხსნელის წამოღება არაფერის არ ვარგა. ვერ შეამოწმე. ვიყიდე ყავა და ეს და ვიყიდე ის ნაყინი, რა ქვია იმას. მაშინ რო გაჩვენეთ ისეთი. ის რო არ გაფრთხილდეს, მე მგონი რაღაცები მოყვა ამას. რეზინის თავებია ეტყობა, ხო? აი მოუღოლებიან ბლომად ერთი ოთხი ცალი კიდევ შიგ. საყვარელი პატარა ბარბი. წეპოვანი აქვს ეს საკრავი და ედება ზედ. იყოს ეს დროებით ამაში. იმით ჩათვალეთ, რომ თქვენ მაჩუქეთ, ვინ დამსახურება კაცი. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველას. ცოტა ეს ფერიც ისე მიყვარს, აი ესეთი. გამწვავე. სალათის ფერი.. აი, ამდენი დარჩა. რა ვიცი, მე გემრიელესია. და ან ამბავ მოუხდა სასწაულად, აი როგორც იყო იმ ვიდეოში, როგორც ვნახე. ისე გავაკეთე, თუ გამომივიდოდა არ მეღონოდა, საოცარად გემრიელი გამომპირიკარი ტორტი ნამწვარი. ზევიდან კი უნდოდა შოკოლადის მინაქარი, მაგრამ არ მქონდა, ესეც წავიდა რა. რატო ჭედავს ჩემი ტელეფონი ამ ბოლოს მაგრა ჭედავს, აი ეს ვიყიდე. ეს ერთმა დამიწერა, მეც ამას მშვებიო და ძალიან მომწონს ამის გემო. ეს მართლა არის რაღაცა საოცარი სუპერი. სუპერი ნაყინია. ეს გავაკეთე, ორი დღე გაკეთებული მაქვს ყველიანები. და როცა ენდომება, მაშინ მოვხარშავ რა, დამზადებული მაქვს წინასწარ, მაშინ ერთი პარტია მოუხარშე. ეხლა მაქვს კიდე და ცოტა ისეთი მჭამელია რაღაცა განსხვავებულები უნდა სულ და ასე შევინახე. ეს ნაყინი არ ვიცი მე საოცარია. ბატონია წერია. ეს ახატია პოლარული დათვი თავის ბელებით. შოკოლადიანები მე დიდად არ მიყვარს. საერთოდ მირჩევნია თეთრი იყოს, მაგრამ ეს არის უმაგრესი. და ლარიანი ნაყინია კიდე ჭიქების, ისიც კაია. მაგრამ ის არ მხვდება თორე ოთხკუთხედები მოდის ჩვენთან იმისა ბაშის ნაყინია იქით საუკეთესოა. მაგრამ ის ვერ მომაქვს, იმიტომ რომ ის სახლამდე ვერ მოაღწევს. ავტობუსით ეს აღწევს, არ დნება. ხო და ის ეგრევე დადნება, მას მოიტანს ცარიელი იმას ქაღალდს. ოთხკუთხედები. ძალიან მაგრებია ეგენი სუპერი, ეგენიც კაებია რა. თავიდან ის უფრო მაგარი იყო, მაგრამ მერე ცოტა რაღაცები შეცვალენ იქაც, მაგრამ ეს არის შეუდარებელი ნაყინი. და მაშინ არ შეიძლება. იგი ვქნათ დავთალოთ. შუა დღეა უკვე. ეს დროც მოდის. მუშინ სამი ჭიქა ყავა დავლიე, ისევ სიცხე იყო. მე მგონი ქუთაისში გაწვიმებულად, აზრი ჩემთანაც გაწვიმდა. იმედია წარი არ იქნება. მას აქ რაღაცა ცოტა გამომშლი. ვაიმე ბუზები ისე მწარედ იკბინება, გაწვიმდება. ღამეა ფანჯარა ვერ გამიღია ღამის პეპლები შემოვიხიდ. რჩობა ყველაფერი. ვაიმე, აი ვერ გავჭარე სწორად პაწი ავჩეხე. სუნელი არის, პამიდორს არ ჭრია მასე არც დაიწევა. ჭადის გამოჩნდა. ჭადი, ჭადი, ბიო. დავაფარებ მაინც ებლა. არ ვიცი, აი ესე ცხელია. აი, რა მხელა კიდრე ნახეთ სახლში. გაზრდილა. ჩუმად დამალულა ფოთლებში, ნახეთ რა მხელა კიდევ გასულ არ დაბერდა. მეორე დაბერებული. აი ემხელა არ არის. კაი. აი ეგენი კიდე ასე რომ მოიხრება კიდე თავიდან რომ მწვანეც რო იყოს, всё მერე აღარ გაიზრდება. ეკვესი ბერისკენ მივა თან. არა, მდენი ხანი კიდრი არ მოგვიწყვეტია, ეგ ახლა ნახეთ. ერთი და ორი რა არის? კიდრი არ გვაქვს, წელს პომიდორი გვაქვს ღმერთის წყალობით. ისა რა ცხელია. გავრეცხვა.. ასეც 100. ვარსკვლავი. რას იზღებს? აბა ისედაც საწინდია. ხარას დოგუნ ამაზე ხარას ამის ის მქონდა. რაღაც საფარებელი და აი, კარგად არის გასაწმენდი, მერე გავწმენდი. აქ მინდა ამ ადგილას გავაკეთო. ეს ისეა გაკეთებული, არ ვიცი არ მიიწევა, მგონია თუ ცოტა მიიწევა იქიდან, ცოტა მიიწევა იქიდან. აქ უნდა დავდგა ამ ადგილას, ამის მერე უნდა ჩავდგა აქ რაკოვინა. უნდა ვიყიდო. აქ გავაკეთო. მაშინ მაგ რაღაცები მაქვს, რო ვთქვა, ონკანი და ისინი აქ გავაკეთე. იმიტომ რომ მე ხო ვწვავ რამდენი წელიწადია წვიმაში ამით ვუყურებ რა, გარეთ ვრიცხავ ფაქტიურად თევზებს და ეს აქ მექნება დროებით იქნება აქ. იმიტომ მჭირდება ყველაზე მეტად რომ დასაბამი უნდა გავაკეთო და აქედან გადავიყვანო ის, აქედან იქნება იქ ახლოში. და ეგ მოწყობილობა კიდე ცალკე მაქვს, მილები და რაღაცები რა, წყლის მილები საფრთხე. და დენის გაყვანილობა აქ რაღაც მოხელეობა, მოხელეს კიდევ ერთხელ მინდა და რაღაცა ესეთი ნაწილი რაღაც ნაყიდი მაქვს ახლა. რაკოვინას ვიყიდ, ჯერ მაგ ერთს ავმონტაჟებ, მერე დანარჩენს. ამბავ თავს ამ ზაფხულს უნდა გამეკეთებინა და რაღაცა სხვა ვარიანტი მქონდა, მაგრამ ის ძალიან ძვირი ჯდება და მაგას კიდე წლები უნდა ვიცადო. მაგდენ იმას, რა ვიცი, მე საიდან ვიშოვი თანხას გავაკეთო. ხო და ამიტომ ცოტა რაღაცა ასე გავიმარტივებ ახლა და მერე რაღაცა დროზე ეს ადგილიც ამოშენდება იმით ბლოკით. იქ ის ნაწილში აბა მინდა პატარა ჩემი სურვილი და ოცნება და მე ჩავუყარე ამას საფუძველი და მივაწოდე ჩემებს აზრი, მაგრამ მარტო ეგ რო მქონდეს გასაკეთებელი, აი იქიდან სადღაც ამ მონაკვეთში, სადაც ნივები გადაიკეტეს და მარტო ჯერ აბა რომ გაკეთეს, რაღაცას კიდე მოვახერხებ. იქიდან აი აქამდე სადაც არის შეკეთილი, დროებით აი აქ მაინდამაიჩი ნანა ასეთი ყველაფერს ართულებს, მარტო ერთი კონკრეტული რაღაცა არ უნდა რომ გააკეთოს, არა აქვს საშუალება მით უმეტეს და მაინც დიდზე იძლევა ხოლმე. და ეს მთლიანი ფართის ამოშენება და რკინების ჩადგმა უნდა არმატურებული და ესე ცოტა ის მცველები როა და მაგას ყიდვა უნდა და მაგ ყველას კიდე მე უფრო ძვირია კიდე. იმიტომ რომ აქეთ კარები, კარებში იქნება და საყრდენში ჩასაღადებული ეგ არმატურა და აქეთაც და ძალიან ძნელი რთულია. ხო და მარტო აქ მგონი 500 ბლოკი ყოფილი. შიგნით ახარესაც და გარეთაც და იქიდან იქამდე რომ ამოშენდეს. ხო და ახლა ასე ერთიანად ამხელა მასშტაბის და ამხელა დიდი ხარჯების და იმიტომ რომ ჩვენ და მისაღები რა ვიცი 2000 ლარი მარტო ამის ამოშენებას არ ყოფილა და შიგ ცოტა სხვა რამეები ყონდა კიდე. ხო და ამხელა საშუალება არ მაქვს. ამიტომ სადაც აშენებული მაქვს, აქედან გადავიყვან დროებით ეს იყოს კაცო უშენებელი რა უკვე მე როცა იქნება, მაშინ იქნება, არა არ მექნება მაგაზე. აქედან გადავიყვან, იქით და მექნება თბილი წყალი დასაბამი. იმ ონკანის მოყვება თავისი გადამტანი საშკაპე და ყველაფერი. ის უკვე ერთი-ორი თვეა თუ ცოტა მეტი ნაყიდი მაქვს. ხო და ეხლა რაკოვინას ვიყიდი, აქ დავდგამ, აქედან იქით გადავიტან და სადაც გაკეთებული მაქვს ის პატარა ადგილი და შენებული იქ მშვენიერად დასაბამად. ამ ზაფხულს მინდოდა, მაგრამ არა, რაც იქნება რაღაც შემოდგომას. ნუ რა არის ახლა მე უფრო ვეძებ პირველ გზებს, უფრო გავიმარტივო ცხოვრება. ამ წუთას არ არის ამხელა საშუალება და მოდი ასე გავაკეთოთ, რომ სანამ ადამიანი ცოცხალი ხარ, რაღაცას მოესწრო და გქონდეს. აბა მე თუ ახლა მთელი ცხოვრება იმას ვუცადე და დავბერდი და მერე რაღაცა იქნა, რათ მინდა ამხელა? ანა რატო უნდა გაირთულო ცხოვრება? მოდი ჯერ ეს პირველი ვარიანტი გავაკეთოთ. მე მგონი ესე უფრო სწორია, მაგრამ. მე რომ ამას მანებებდი ჩემ ფიგურაზე, რომ რაღაცები ამდენ ხანს უფრო მექნება გაკეთებული და გაადვილებული ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ მე შესაბამისი ჯანმრთელობაც არა მაქვს. და კიდე ჩემ თავს ამ ხელას ვაძალებ და დრო და დრო რაღაცა სამსახურს ვმახურობ და რის ფასაც ვმუშაობ, არავინ არ იცის და ხალხი საერთოდ არ იკრავს თავს მუშაობ, საერთოდ არ იკრავს. ჯანმრთელები არიან, კარგი ადამიანები, 1000 მიზეზი აქვს. არ იქა ბავშვენი ვარ, არ იქა ისე ვარ, არ იქ ესე ვარ, ბავშვი მყავდა ხალხო და მაშინ თავს ვიკლავდი. პატარა მყავდა ჩემს გარეშე არის ძიდა. ბაღის იყო, მაგრამ ბაღშიც არის ძიდა და მაგის გართულება ქონდა რომ ჩემს გარეშე არის და მაშინ ვსჯელობდი რომ რაღაც ელემენტარული მქონოდა. სახლში არ მუშაობდა და ერთს მაინც რაღაცა მემუშავა რომ ჩემ შორისაც ქონოდა და მეც მქონოდა, რა ვიცი, სულ რაღაცას თავს ვიმალებ, რომ გაგიჟებული ვიყავი და ხალხს რო უყურებ, რა ვიცი. მოგე წაიქცა ეს ჩემი ტელეფონი იქ ხო საშინელი ხმაურია. ყველგან არის უკიდურესად სიცხე, ხალხო, ბუღი დგანა ყველა ოთახში. აი ღია ოთახი ვთქვი, გინდათ ჩაკეტილი. ახლა აქ რაღაცები რომ მაქვს ტანსაცმელი რომ მოლაგებული, ესენი რამოდენიმე ცალი უნდა ავიტანო და პლუს ეს ყუთი მაქვს. ამას არ ვაგდებ, ამის თავი გამოვიყენე იმის აღადენად. გაზეთში გინდა მქონდა დაფენილი, ის ნამცხვარი ტოილეტი რომ გავაკეთე, იმიტომ რომ ისე შევდგი მაცივარში, რომ არ დამსროდა. მარტო გაზეთი კი არ მქონდა დაფენილი, იმის არ მგონს რომ მარტო გაზეთი მქონდა დაფენილი და ამას მინახავთ ხოლმე და ამებს ვიყენებ. მქონდა რამოდენიმე დოსკა, მაგრამ იმ რამოდენიმე დოსკიდან ერთი დამრჩა დიდი, მეორე საშუალო და ერთი პატარა, რომელიც კაი იყო და არ დამახველები ხალხო სახლში ჩამოვედი. დოსკა გადაგდებული იყო პატარა, ყავის ჭიქები და შემთხვევით რო გატდაო, დოქი საწყლე რო გატდაო, არ ვიცი რა მადეხავო, გაბზარდა წყალი გამოვარდა თურმე იქიდან. ხო და რაღაცები არ დამრჩა. ხო და გიხედავთ აგერ თქვენი მეჩუქარი ფულით ვიყიდე დოქი, მაინც იმაში მქონდა რომ უნდა მეყიდა და ბარ რაღაც ადამიანებმა ხელას იკეთება გამიკეთეს მეთქი, არ მინდა რაღაცა ისეთში დაიხარჯოს, ან ვინმეს გული შეაგლდეს რომელიმე ესეთი ფული და ზოგმა რა ვიცი მე ახლა მე რას ფიქრობს. კი არ მინდა ახლა არც მე მომწონს მას იდეა რომ აი მე სად წაიღე რა რაში დახარჯე რომ მითხრას ვინმე, მაგრამ მაინც მეც მინდა რომ დაგანახოთ რომ რაღაცა ისეთ ყურით არ გამიფლანგია და რაღაცას კიდევ გირბავ რომ ვიყიდო. და კიდევ ერთხელ ძვირფასი და რა ვიცი მე უღრმესი მადლობა ჩემო კარგებო მირჩენისთვის იმეტებთ და მჩუქნით და მახარებთ, აი ასე გინდათ რომ გამახაროთ, დიდი მადლობა ყველას. რა ვიცი რაც მე ვერ დაგლოცოთ, აი კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა აი 100 კატ 1000 კატ სიკეთით დაგიბრუნოთ. რა ვიცი, მეც იმდენი მომცეს რომ თქვენ სიკეთით დაგიბრუნოთ ყველას, ყველაფერი, ვისაც ჩემთვის კი ოდესმე, რა ვიცი, მე თუნდაც თანხა გაუმეტებია, თუნდაც რა ვიცი, გამოუწერია, რამხელა მნიშვნელობა აქვს ამ გამოწერას, რა ვიცი, ყველაფერს აქ აქვს დიდი მნიშვნელობა, კომენტარი დაუწერია, კარგი, დაულაიქებია, ლაიქებსაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ვიცი, ყველაფრისთვის ხალხო, ყველაფერი კარგისთვის დიდი მადლობა. რა ვიცი, შეიძლება რამე გამომრჩეს, რო ვთქვა ისე, ან რაღაცა სიტყვა ვთქვა, შეიძლება ისე, ვინმეს არ გეწყინოთ და დაუფიქრებლად შეიძლება ადამიანმა რამე სიტყვა ვთქვა, ბოდიშს გიხდით წინასწარ. ზოგჯერ ვიცი თქმა ვიღაცას, მაგრამ მე ამას ცუდად არ მივმართავ არავის. აგდებულად არ მოვიხსენიებ აგდებულად მაშინ. კონტენტში თუ რასაც ქვია. უბრალოდ ეს სიტყვის მართალად ვამბობ, იმიტომ ვამბობ ვიღაცას სიტყვას კიდე რომ არ ვიცნობ იმ ადამიანს და ის ჩემთვის უცნობია. და ვიღაცას ვამბობ ამ მხრივ თუ არა უდელურად და უხეშად არ ვგულისხმობ ამ სიტყვაში ვინმეს და საწნენად არ მიიღოთ. ერთი ადრე ეწყინა კიდე ადამიანს. ასე ვთქვი და რომ არ ვიცნობ მაგას ვგულისხმობ ადამიანში. აი ხო შეიძლება ვინმე ჩემზე თქვენს ეს გოგო ვიღაცა გოგოა ბლოგებს იღებს. იმიტომ ვარ მე ვიღაცა მისთვის რომ არ მიცნობს ვინ ვარ საერთოდ და რა ვარ ხო, მაგრამ ახლა თქმასაც გააჩნია, რა ვიცი. რა მე ცუდ იმაში არ ვგულისხმობ. ცუდი გაგებით არ ვამბობ. და რა ვიცი, შეიძლება ზოგჯერ ისეთი დაუფიქრებელი სიტყვა ვთქვა, რომ ცუდად არ მიიღოთ და არ გეწყინოთ, რა ვიცი, ყველაფრისთვის დიდ მადლობას გიხდით.. მოკლედ ასე. რა ვიცი, ზოგჯერ ვარ ხასიათზე ჩავწერ, რომ მოვიდე. ხდება კიდე რაღაცები ისეთი, ყველაფერს ვერ იტყვი და ვერ ილაპარაკებ აქ და უხასიათეს მოსვლას კიდე და რაღაცა იმას ჯობია რომ არ ჩავწერო ხოლმე. ჩემი პრობლემები კიდე სხვას არ მოვახვიო. რა ვიცი, ღმერთი ყოველთვის მეხმარება, ღმერთის გამოგზავნილები მყავს მე ეს ყველა კეთილი ადამიანი. საერთოდ ცხოვრებაში თუ კი მე შემხვედრია და გვერდში დამდგომი, აი ბევრი უცხო ადამიანი დამდგომია გვერდში ისეთ დროს, რომ რა ვიცი მე, შინაური არ გადაგყვება ხალხო თავზე. აი ისეთ მძიმე დროს დამხმარებია, რომ რა ვიცი და გადაურჩენი ვარ. ეხლა ეს არის ყველა ღმერთის გამოგზავნილი კეთილი ადამიანები. ამით გეხმარება ღმერთი, რომ გიგზავნებს კეთილ ადამიანებს საერთოდ. ღმერთი არავის დაუკარგავს სიკეთეს. ყველა ის გაცემული სიკეთე რაღაცის სახით ყველას უბრუნდება. და კიდევ ერთხელ და ერთხელ უღრმესი და უძვირფასესი მადლობა თითოეულ მათგანს. წავედი ახლა ამ ეიფს ავიტანძდებით, მერე საერისხოსაც გავფევ. კიდე შევხედავ, საქმის მეტი რა არის. მოძროებით. მოვედი აქ ახლა მაშინ კარადაში შევალაგე ტანსაცმელი და ეს მაღლა უჯრ მაგ გამოვსებული. ეს ჩემი შვილის ის არის ადიელა ნაქონი პატარაობის. ამას კიდე სახლი ახატია, სახლის სოკო და ესეთი სოკოები. ეს ისეთი კაი ადიელა, ვინახავ ამას ბავშვობის ის არის, მის შვილისთვის ვინახავ, რა ვიცი, ღმერთო მომასწარი შვილიშვილებს, ისე მინდა. ამაში მაქვს ყველაზე საუკეთესო წანსაცმელები შენახული მისი. ბავშვობის ახლები, აი სულ პატარაობიდან დაწყებული, სულ ჩვილობიდან საკმაოდ იმამდე, ალბათ მეხუთე კლასამდე ზოგი შარვლებიდან დაწყებული ჯინსის შარვლები და რა ვიცი, გატკიცინებულები და ცოტა ის ოდნავ შელახული რაღაცებიც მაქვს. არც ერთი არ მეთმობა, იმდენი რამე მაქვს კიდე კაიები გაცემული, იმდენი რომ რა ვიცი. კი გავეცი, მაგრამ ვიცოდი რომ ის ადამიანი მის ცხოვრებაში კაი მეგობარი ვერ იქნებოდა. მასზე ერთი წლით პატარა იყო მაშინ და სულ ვაძლებდი. ძალიან მიყვარს, იმაზე ვგიჟდები, მაქვს ჯიხოლ პროსტინა კიდე შენახული, რომელიც ბაღში დამქონდა და ახალი იყო და ეს წელიწადს არ იცი და ერთი ორი წელი ვატარე და არ მოიცადა. ერთი კვირა, ორი კვირა იციდე და ვსიო. ნუ ტანსაცმელები მაქვს ბევრი. და რა ვიცი, ძლივს დავატიე კიდე რაღაცები დავამატე შიგ და ძლივს დავატიე. და ვინახავ, ამ ეს გაზეცგინებული მაქვს აქ.